მაჟიკო როგორ გიყურებს ხოლმე? აბა. რატო? რომ ჩემი. გაშინებს? ხო. როგორ? მაგას. და რას გეუბნება ხოლმე? კედელში. კედელზეო? ხო. კიდე რას გეუბნება ხოლმე ვაჟიკო? კაკა მომეცია რა ყველაფერი მომეციო. <gasps> ყველაფერს გართმევს? ხო. კიდე რა უნდა? ცემა. ვაჟიკოს უნდა ცემა, ხო? ხო. სად არის ეხლა ვაჟიკო? სკოლაში. უნდა მოვიდეს კაკა ჩემო ვაჟიკო მე. და სკოლაში რა უნდა? არ ვიცი. სკოლაში რას აკეთებს ვაჟიკო დე? არ ვიცი რა გაკვეთილები აქვს. გაკვეთილები აქვს, კი. და გიო სად არის? ნაკვეთში. ნაკვეთში. რას აკეთებს? ვისთან ერთად წავიდა ნაკვეთში? ბიჭებთან. ბიჭებთან ერთად? ხო. მამა სადღაა მამა? ნაკვეთში. რას აკეთებს? ამის ბიჭი ხლენ ეხმარება. ეხმარება ბიჭებს? ხო. აა. და ესე იგი ვაჟიკო სკოლაშია, თან გაკვეთილები აქვს. გიო ნაკვეთში, მამაც ნაკვეთშია. აა, დედიკო სად არის? აი აქ. <laughs> შენ სად ხარ? აი აქ. შენ რას აკეთებ ხოლმე სახლში? ეგ მისუნენი. შამპუნი? ხო. მერე დედიკო, მერე. თავს რო დაიბან, კარგი? გიყვარს ბანაობა? კი. კი. აი თავის დაბანა? აი. გიყვარს თავის დაბანა? ხო? რო გავხვიდ. რო გავხვიდ, რო გავაკეთებ ჭუპა-ჭუპას. ხო. მერე ჭუპა-ჭუპას მერე რას აკეთებ ხოლმე? აი, ბუთები ჩვაყალო. და თამაშობ ხოლმე წყალში? ხო. რა კარგი გოგო ხარ. აგი შამპუნი. ხო, როგორი კარგი შამპუნი გიყიდა დედამ, ხო? ხო. კიდე რა უნდა გიყიდოს დედამ? არ ვიცი კიდე. რა გინდა რომ გიყიდოს დედამ? იდო-დუტი. იდო-დუტი? კიდე რა გიყვარს შენ? კაკა. კაკა არ შეიძლება. კაკა რას აშვრება დე? დედა რა გაიგოს. დედამ ჩუმად ჭამ ხოლმე, ხო? ხო, რა მამა მამჩა. მამა გაჭმევს ხოლმე ჩუმად? ხო, რო შეიცავე. და დედამ არ გაიგოს, ხო? ოი, მამა უნდა ვცემო მე, მოიცადე? მოვიდეთ. მოვიდეს ჯერ სახლში. როგორ აჭმევს ჩუმად ემილის კაკებს? გავაკეთე.